სოფელ ხრესელში ეგრეთ წოდებულ ბრილისას ხიდის მშენებლობა საფუძველი ჩაეყარა. სამუშაოებს სტენდერში გამარჯვებული ფირმა შეპესე გზა 21 ასრულებს. პროექტის საერთო ღირებულება კი 97219 ლარში ადგენს. აღნიშნული ხიდი მომავალში ორ სოფელს, ხრესილსა და ბუეთს ერთმანეთთან დააკავშირებს. სამშენებლო სამუშაოები აქ ხელშეკრულებით დადგენილ ვადებში ნოემბრის ბოლოს დასრულდება და შესაბამისად ბრილისას ხიდი ექსპლუატაციაში ჩევა. ხიდის მშენებლობის საფუძვლის ჩაყრას 25 ოქტომბერს მუნიციპალიტეტის გამგებლის მოადგილე შალვა ჯიშკარიანი დაესწრო. ხელშეკრულების გაფორმების შემდეგ შეპესე გზა 21-მა უკვე დაიწყო სამშენებლო სამუშაოები. პროექტის საერთო ღირებულება შეადგენს 97200 ლარს და ის მნიშვნელოვანია იმით, რომ ორ სოფელს შორის, ეს არის სოფლები ხრესილი და ბუეთი, მანამდე არ არსებობდა დამაკავშირებელი გზა, ხიდი და ამის შემდეგ იქნება ხიდი ბრილისას ხიდად წოდებული. საუკეთესო პროექტი კეთება მთავრობის დახმარებით ხალხს ორი დამაკავშირებელი. საკმაოდ კეთება ორი სოფელი ერთმანეთს აკავშირებს. კეთება ძალიან დიდი პროექტი, ხალხის ყოფილია და ვეცდებით საუკეთესო გამოვიდეს ყველაფერი. ჩვენი კუთხე ყოველთვის ეგე ოცნებობდა ხიდის მშენებლობაზე. ამ წინასაარჩევნო, დამთავრობის წინასაარჩევნო პროგრამაზე დათვალისწინებით დაგეგმილი იყო, მოგვცა პირობა, რომ გაკეთებდა ხიდს. ახლა დღესდღეობით ასრულდა ჩვენი ოცნება და ხიდი შენდება. მადლობა ყველას, ვინც ამ საქმეში ჩართული არის და მადლობა მთავრობას.